დიდი მადლობა პირველრიგში, რომ დამითმეთ დრო. მე ვიყავი კომპანია Papilos გენერალურ დირექტორთან შეხვედრაზე და მან მირჩია თქვენი კომპანია როგორც ერთ-ერთი საუკეთესო ავეჯის მასალების შემომტანი კომპანიებისგან. ვიცი რომ თქვენი კომპანია სულ რაღაც 6 თვეა ბაზარზეა და მაინტერესებს რა არის ეს პრივილეგია, რის გამოც თქვათ ესეთი გამოცდილი კომპანია თქვენს კომპანიას აჭირებს უპირატესობას და აჭირებს არჩევანს. პირველ რიგში მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ დაინტერესდით ჩვენი კომპანიის საქმიანობით. მოგახსენებთ რომ კომპანია GIG 6 თვეა რაც საქართველოს ბაზარზე მოღვაწეობს და ჩვენ ჩვენს კომპანიაში წარმოდგენილია შვეიცარიული კომპანია Swisspan-ის უმაღლესი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა ლამინატი, რომელიც არ შეიცავს ადამიანის ჯანმრთელობისთვის არც ერთ მავნე ნივთიერებას. ასევე ალბათ კომპანია Papilos და სხვა კომპანიების, რომლებიც ჩვენთან თანამშრომლობენ, უპირატესობას ანიჭებენ ჩვენს კომპანიას, იმიტომ რომ ჩვენი კომპანიის ლამინატი გამოიყენება როგორც საბავშვო ოთახისთვის, ასევე საბავშვო ბაღებისთვის, ნებისმიერი ინტერიერის მოსაწყობად და აქედან გამომდინარე, მათთვის არის ხარისხი ყველაზე მთავარი ამ შემთხვევაში. რა პროდუქტი გაქვთ დღეს მდგომარეობით კომპანიაში და რა სიახლეებს გეკმაყოფთ მომავალში? დღესდღეობით ჩვენს კომპანიაში წარმოდგენილი გვაქვს 57 ფერი. რამოდენიმე დღეში კიდევ დაგვემატება 13 ფერი და გეკმაყოფთ რომ წლის ბოლომდე ფერთა ასორტიმენტი გაიზრდება 90 ფერამდე. აი თქვა არ მოეწონა კლიენტს კონკრეტულად ის ფერი რაც გაქვთ საქართველოში. აი კატალოგიდან რომ გამოიწეროს ეს სხვა ფერი და გადაჭირდება თქვა რომ ჩამოხდეს. კლიენტის მოთხოვნისამებრ თუ ის ფერი რომელიც გვაქვს ჩვენ საქართველოში არ მოეწონა და მოეწონა კატალოგიდან ფერი, ჩვენ გვჭირდება დაახლოებით 2 კვირის ვადა რომ მისთვის ასურველი ფერი ჩამოვიტანოთ. დიდი განსხვავდება თქვენი კომპანიის მასალების სხვა კომპანიის მასალებისგან. როგორც უკვე მოგახსენეთ, ჩვენს კომპანიაში წარმოდგენილი ლამინატი არის უმაღლესი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა, რაც არის ყველაზე მთავარი პრიორიტეტი ჩვენი ლამინატის. გაგვეჩნია რუსეთის, უკრაინის და შვეიცარიის ხარისხის დამადასტურებელი სერტიფიკატები. ასევე განსხვავდება მრავალფეროვანი ფერთა გამით და ყველანაირად შეესაბამება ევროსტანდარტის ნორმებს. თუ იქნება საშუალება რომ გადავიღოთ თქვენ თანამშრომლების მუშაობის პროცესს. რა თქმა უნდა, სიამოვნებით. კარგი.